Piața საკუთრების ხელყოფით ამ სახელწოდებით ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საგამოძიებო ფილმის პრეზენტაცია გამართა. ჩვენება ჟურნალისტური გამოძიების ავტორი ჯაბა ანანიძეა იურისტები ფილმში მოყვანილ ფაქტებს საკუთრების უფლების ხელყოფა დაფასებენ დაზრალებულ მესაკუთრეებს სამართლებრივ დახმარებას არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო უწევს. ფილმის ჩვენებას ბათუმის მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლები არ დასწრებიან. ჩემი ოჯახის ქონების ხელყოფა. ისე რომ არავის არ უნდა დანაშაულზე პასუხი აგოს. თქვენ ვის აკისრებთ პასუხისმგებლობას? პასუხის მგებლობას მე ვაკისრებ მერიას. ყველა საინტერესო ფაქტი რაც აღმოჩნდა არის ის, რომ მერი ამბობს, რომ დასაკრებულოს ასევე რომ ეს ფართები, რომელიც მოქალაქებს უნდა გადაეცა, შემთხვევით გაიყიდა მას. თუმცა ჩვენ აღმოვაჩინეთ საჯარო რეესტრის მასალების ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით, ეს ფართები არის ქალაქ ბათუმის მერიის საკუთრება. სამწუხაროდ პასუხისგებელი პირი ჩვენთვის უცნობია, ვინ დაუშვა შეცდომა და კონკრეტულად რაზეა საუბარი. განიმარტა, რომ რაღაც დოკუმენტების გადაცემა არ მოხდა კონკრეტულად სხვა დეპარტამენტისათვის, რის გამოც აუქციონის წესით თლიანად გასუსტა პიაცა. მათ შორის ის ფართები, რომლებიც მესაკუთრეებს უნდა გადასცემოდნენ.